Romovida da Damiziana. Meda va șave. Es meda ucere. Es meda ucere. Ai es meda ucere. Siqnaghelebi imaze qamatoben ramdenat kharisxeni aghmochda mat khalakshi chatarebuli samsheneblo samushaoebi. Siqnaghis rehabilitatsias dakhlovebit 6 tve dasjirda. Tumtsa khalakis aghdgenidan 2 tselitsad nakhvris shemdeg siqnaghelebi ukharisxot chatarebuli samushaoebis shesexebalaparakdnen. Dariko Gogolashvili Rustavelis 27 numărul ცხოვრობს. Imis gamo rom shenebleba am kuchaze hidroizolatsia ar gaaketes, misi saklis 2 otaqi dges ukve sacxovreblad uvargisia. Am 4-ilze memre kvisha chaaqares. Kvishas aq khonia es chvevashvilo tsas izidas. Da ai es kedlebi, ai es khveda mai egre shvilo. Ai dadreshiva, ai es egreya. Kide verti dazaralebuli Gheorghe Pashalishvilia, is Rustavelis 14 numărul ცხოვრობს. Moghade sakhuravi, daiqo tsvimebi, 8 dghe dagame atsvimda da ai am dgomarobash chavagdes. Simzimero daatsva, natekha es atelte na averki kolektori gadioda, ikro gatkhares tsamovida isa mere gamoangria ika, gaqina da daangria da, rogor ari gadatseuli. Am simas gachvenebs ro es unda geeketebinat. Ჩატარებული სამუშაოების ხარისხით კმაყოფილები არც ადგილობრივ გამგეობაში არიან. სიღნაღის რწმუნებული მშენებლობაში ამდენი ხარვეზის არსებობას მშენებლობის სწრაფ ტემპს უკავშირებს. Რაღაც სასწაული იყო რა, ამ მოკლე ვადებში ამ ხელის სამუშაოების შესრულება, ეხლა ხარვეზები ვარ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ისე არ ჩატარდება. Სულ რამდენი დაიხარჯა ამ ქალაქის რეაბილიტაციაზე? ციფრი არ ვიცი ზუსტად მე. ჯორის დონეზე ვიცი რაღაც 18 მილიონი. Ჟურნალისტი გელა მთივლიშვილი სიღნაღის რეაბილიტაციის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის უფლებათა დაცვაზე მუშაობს. მისი დახმარებით უკვე მომზადდა გიორგი ფაშალიშვილის სარჩელი. მთივლიშვილი ამბობს, რომ სიღნაღში ცხოვრება უხარისხოდ შესრულებული სამუშაოების გამო სახიფათოა. როდესაც პატარა სტიქი ანუ ძლიერი წვიმა მოვარდება, ეს მიწა რაშიც რის რომლის ქვეშაც დევს ეს გაყვანილობა მიაქვს და ეს მავთულები რჩება მაღლა. Ადგილობრივმა გამგეობამ სამშენებლო კომპანია თბილისი, რომელმაც სიღნაღის სარეაბილიტაციო სამუშაოების დიდი ნაწილი ჩაატარა, დაზიანებული სახლების აღდგენის მოთხოვნით რამდენჯერმე მიმართა, თუმცა უშედეგოდ. კომპანია თბილისის დირექტორმა ამ თემაზე საუბარი არც ჟურნალისტებთან ისურვა. სამშენებლო კომპანიის ტექნიკური სამსახურის ხელმძღვანელი გივი ახობაძე ამბობს, რომ მშენებლობის უხარისხობა მუშაობის სწრაფმა ტემპმა გამოიწვია. ჰიდროიზოლაცია უნდა გაკეთებულიყო. Ეს მათი არგუმენტებია. Caracalat, dar ugheți mă. Am văzut că sunt probleme cu Androm de Arșicmia.